სტუდია. მოგესალმებით ბატონო რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოკოშვილი. ღია სტუდია გაიღო უკვე ყველა თქვენგანისთვის, იწყებს სამუშაო კვირას ჩვენი გადაცემა თქვენთან ერთად და როგორც ყოველთვის პოლიტიკა, ეკონომიკაა ხოლმე ჩვენი ორშაბათის საუბრის თემა. დღეს ძირითადად პოლიტიკური აქცენტები გაკეთდება გადაცემაში. ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ანალიტიკოსი, პოლიტიკურ მეცნიერებათა მაგისტრი ბატონი რევაზ ქოიავა. მოგესალმებით ბატონ რევაზ. მოგესალმებით რადიო მსმენელებს. მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისთვის და გვექნება საუბარი რუსეთ-საქართველოს ურთიერთობაზე, ძალიან ისეთი ვრცლად რომ წარმოვადგინო და მასშტაბურად ჩვენი თემა, ისე კონკრეტიკაც არის შადებული, გათვალისწინებული, ვინც ჩვენს ვებგვერდზე რადიო 1.g-ზე ვინც ნახეთ ჩვენი ანონსი, იქ ასე გვაქვს გადაცემა დასათაურებული რუსეთის მორიგი პროვოკაცია და გულისხმობთ ამაში და შემდეგ ტექსტში ჩანდა ეს ძალიან კარგად პუტინის მიერ ახალი ელჩის დანიშნა მოგეხსენებათ სულ ახალ ხანს იყო ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში მარად კულახმეტოვის დანიშნა და აი ეს ავიღეთ ძირითად თემად ბატონ რეზოს ვთხოვთ რომ ამ თემაზე გააკეთო ჯერ კომენტარები და მე ზოგადად რუსეთ-საქართველოს ურთიერთობები მიმდინარე ამბები იქნება ჩვენი მსჯელობის საგანი. ბატონ რევასთან ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა რამდენიმე კითხვა მომზადებული, მაგრამ როგორც ყოველთვის თქვენს მოგცემთ საშუალებას ჩაგვერთოთ გადაცემის მსვლელობაში და თქვენს დაუსვათ შეკითხვები გადაცემის სტუმარს. ამისათვის აი ამ ტელეფონებით უნდა ისარგებლოთ 240 91 92 და 240 92 92. ახლა სიტყვა ბატონ რევაზ კულახმეტოვის დანიშნას რა თქმა უნდა გამოეხმაურა და მწვავედ გამოეხმაურა საქართველოს ხელისუფლებას და არა მხოლოდ ხელისუფლებას, ზოგადად საინფორმაციო საშუალებები, სხვადასხვა ორგანიზაციები ძალიან მწვავედ მიიღო ყველამ და მართლაც პროვოკაციად ჩაითვალა ასეთი ქმედება, ვინაიდან სწორედ 2008 წლის სამხედრო ინტერვენციის და ოკუპაციის მონაწილე ერთ-ერთი პიროვნება გენერალი ენიშნება ელჩად ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში. ვნახეთ მე გადაცემის დაწყებამდეც ვეცნობოდი რა თქმა უნდა მასალებს ამასთან დაკავშირებით და სხვადასხვა მოსაზრება არსებობს რატომ და როგორ და რის გამო რა თქმა უნდა გამართლებაც შეიძლება ყველაფერს მოეძებნოს, თუმცა პროვოკაციად პრაქტიკულად ყველა აფასებს ამ ქმედებას. თქვენი კომენტარი როგორია? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, ეს იყო პროვოკაცია, მარად კულახმეტოვის დანიშნა. კულახმეტოვმა სახელი გაითქვა იმით, რომ ის იყო 2004-დან 2008 წლამდე ეგრეთ წოდებული სამშვიდობო ძალების, ასე ვთქვათ, რუსული ნაწილის ხელმძღვანელი, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში და სწორედ იგი ადანაშაულებდა 2008 წლის აგვისტოს ომის დროს ქართულ სამხედროებს სამშვიდობო ძალებისთვის სამშვიდობო ძალებზე თავდასხმაში. მოგვიანებით ის უკვე ომის დასრულების შემდეგ ტერორისტული აქტის შედეგად დაიჭრა კიდეც სამხრეთ ოსეთში და შემდგომ უკვე რუსეთში მოვაწეობდა და ახლა ასე ვთქვათ 9 წლის შემდეგ უკვე დაბრუნდა ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში უკვე ელჩის სტატუსით. რაც რა თქმა უნდა ძალზედ ნეგატიურად იქნა აღქომული, ასე ვთქვათ, ქართულ სივრცეში, რადგანაც საქართველოსთვის იგი ასოცირდება სწორედ იმ ნეგატიურ მოვლენებთან, როგორც იყო 2008 წლის აგვისტოს ომი და მის შემდგომ განხორციელებული ამ რეგიონის და ასევე აფხაზეთის რეგიონის ოკუპაციას. თუმცა ამ შემთხვევაში ჩემი აზრით მაინც გადამწყვეტი კულახმეტოვის დანიშნასთან დაკავშირებით პუტინისთვის იყო თვითონ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში მიმდინარე შიდა პროცესები, როგორც მოგიხსენებათ 9 აპრილს გაიმართა საპრეზიდენტო არჩევნები, სადაც უკვე მეორე დაფიქსირდა, მეორე არჩევნებია რუსეთისთვის, ასე ვთქვათ, ცოტა არ იყოს უცნაური შედეგები ფიქსირდება, ანუ მისი ფავორიტი კანდიდატი ვერ იმარჯვებს საპრეზიდენტო არჩევნებში, თუ 2011 წელს ამას ასე ვთქვათ, ცნობილი პროცესები მოყვა, როდესაც ვთქვათ, გამარჯვებული კანდიდატი უარი ათქმევინეს თავის თანამდებობაზე და ფიზიკურადაც გაუსწორდნენ, ამჯერად უკვე რუსეთმა ჩათვალა, რომ აღარ არის საჭირო, ასე ვთქვათ, ესეთი უფრო აგრესიული ნაბიჯების გადადგმა და ასე ვთქვათ, ხარი დაუჭირა იმ გამარჯვებულ კანდიდატს და
სავარაუდოდ კულახმეტოვის დანიშვნაც სწორედ ვთქვათ ახალ რეალიებს უკავშირდება ამ არაღიარებულ რესპუბლიკაში კულახმეტოვმა, რომელიც კარგად იცნობს, ასე ვთქვათ, სამხრეთ ოსეთის ელიტას, ასე ვთქვათ, იქ არსებულ კლანურ დაჯგუფებებს, იქ არსებულ ძალაუფლების ბალანსს. სწორედ მან უნდა ითავოს ახლა, ასე ვთქვათ, ამ პატარა, ასე ვთქვათ, არაღიარებულ მხოლოდ რუსეთის და რამდენიმე ქვეყნის მიერ აღიარებულ რესპუბლიკასთან ურთიერთობის საკითხები. ბატონო რევაზ, დამკვირვებლები იმასაც უსვამენ ხაზს, რომ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი, ან როგორც ჩვენ უწოდებთ, ცხინვალის რეგიონი ერთი მთლიანობაში ერთი მოზრდილი სამხედრო ბაზაა რუსეთისთვის და მეტი არაფერიო და სამხედროს დანიშვნა იქ შეიძლება ამანაც განაპირობა. ერთ-ერთი მოსაზრება ესეც არის. ასევე ამბობენ იმასაც, რომ რა თქმა უნდა, რუსეთი გარკვეულ თანხებს ხარჯავს ამ რეგიონის შენახვისთვის და ეს თანხები როგორც წესი არ მიდის არამიზნობრივად იხარჯება და როგორც წესი ხდება იქ კორუფციული გადანაწილება ამ თანხების ოსებიც და რუსებიც კარგად ითვლებენ ამაზე ხელსო და ამბობენ იმას რომ კულახმეტოვი ვინაიდან სამხედროა და რაღაც ერთგვარი დისციპლინის დამყარება შეიძლება იყოს საჭირო იქნება ამაშიც უნდა მოსკოვის ცენტრალურ ხელისუფლებას რაღაცა ერთგვარი წესრიგი დაამყაროს. თუმცა აქვე მე ნებამომეცით როგორც ერთმა ასევე შორიდან მაყურებელმა დამკვირვებელმა გამოთქვა აზრი რომ ის იმდენ წელიწადს და იმდენ ხანს იყო იმ მიდამოებში და იმ კორუფციულ სქემებშიც ალბათ ისე კარგად გარკვეული რომ შეიძლება თვითონაც კარგად ჩაერთოს ამაში და ხელიც მოითმოს და არ ვიცი როგორ რაც უნდათ ის უქნიათ მაგრამ ეს ცოტა ისეთ არგუმენტად მეჩვენება რომ მან წესრიგი დაამყაროს თუმცა როგორც სამხედრო როგორც ჩანს ეს სჭირდებოდა მოსკოვს რომ ასეთი პიროვნება ყოფილიყო იქ ჩვენ რომ აღვიქვით ეს პროვოკაციად თქვენს გააკეთეთ ამაზე კომენტარი და ალბათ ძალიან ბუნებრივია ჩვენი მხრიდან ასეთი რეაქცია. ხო, რაც შეეხება სამხედრო თვალსაზრისით, რასაკვირველია ეს ერთ-ერთი ფაქტორი, ეს გენერალი კულახმეტოვი, ასე ვთქვათ, კარგად იცნობს იქ არსებულ ვითარებას, ეგრეთ წოდებული სტრატეგიულ ადგილებს, ყველა ბილიკი იცის სავარაუდოდ ხეობაში და ნუ მას უკეთ შეუძლია, ასე ვთქვათ, აი ერთი დიდი სამხედრო ბაზის მართვა რუსეთისგან თან უნდა გავითვალისწინოთ ზოგადად რუსეთის ელჩის სპეციფიკა არა მხოლოდ ეს ვთქვათ სამხრეთ ოსეთში არამედ საერთოდ ყველა ქვეყანაში იგი არის ასე ვთქვათ საგარეო საქმეთა სამინისტროს ან თუ უფრო მნიშვნელოვან ქვეყნებს ეხება საქმე ასე ვთქვათ რუსეთის ხელისუფლების პოლიტიკის გამტარებელი მას ასე ვთქვათ საკუთარი პოლიტიკის გატარების უფლება აღარც აქვს რაც შეეხება კორუფციულ სქემებს ასე ვთქვათ ვინც ადევნებს თვალყურს ასე ვთქვათ რუსულ პრესაში მიმდინარე საუბრებს აი ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით იქ ხშირად შეინიშნება უკვე რომ ეს თქვათ ქართული ოცნების მოსვლის და ეგრეთ წოდებული ნორმალიზაციის პოლიტიკის დაწყების შემდეგ ამ რეგიონებისთვის ესე ვთქვათ მოიხსნა ქართული საფრთხე და ისინი უნდა გადავიდნენ ეგრეთ წოდებული ეს ალყაშემორტყმული ციხესიმაგრის მდგომარეობიდან უკვე განვითარების მდგომარეობამდე კერძოდ მათ ჭირდებათ ახალი განვითარების გეგმა რასაც ხელი უნდა შეუწყოს რუსულმა ასე ვთქვათ ფინანსურმა სახსრებმა თქვენ სწორად აღნიშნეთ რომ აი ეს განვითარების გეგმაზე განვითარების ასე ვთქვათ მიმართულებას განვითარების მოდელზე გადასვლა მათ ძალზედ უჭირთ და ძირითადად აი რუსული დახმარებებით მხოლოდ მცირე ასე ვთქვათ მაღალ ეშელონებში ყოფი მცირე ჯგუფი მდიდრდება და იგი არ ეხება მოსახლეობის დიდ ფენებს რომლებიც კვლავ უკიდურეს სიღარიბეში რჩებიან შესაბამისად მეც ეჭვ შევიტანე რამდენად მოახერხებს ასე ვთქვათ მარად კულახმეტოვი აი ახალ მოდელზე გადაყვანას ამ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის თუმცა სავარაუდოდ ერთ-ერთი მიზეზი ესეც იყო და რატო გამოიგზავნა მარად კულახმეტოვი ამ მისიის შესასრულებლად ეს უკვე ცოტა რთული საკითხია ბატონო მსმენელი გველოდება მისი კითხვას მოვისმინოთ შეიძლება ალო გისმენთ ბატონო გოგი გამარჯობა ბატონო მოგესალმებით ბატონო გოგი იცით რა არის კულახმეტოვის დანიშნასთან ახლა პუტინს რა უძებს თავში ესეთი მოსაზრებაც იმას ესეთი მოსაზრებაც წამოვიდა რომ შეიძლება კიდევ ერთი ომის ემზადება რუსეთის საქართველოს წინააღმდეგ არა
თავრობა მე კი რაღაცა ზედაპირულად გააკეთეს, თვითონ დაუწყრეს იქ რუსეთის გადაწყვეტილებას ასე შემდეგ. მაგრამ ეს არ არის მთავარი კულახმეტოვი არა სხვა იქნებოდა, ხო, პუტინის რა თქმა უნდა. მაგრამ საქმე იცირაშია. როცა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი მაღალ ჩინოსანი მიდის საფხაზეთში აკეთებს ესეთი განცხადება, ამაზე თვალს ხუჭავდა, ხესფარავ ესე არ იქნებოდა, ალბათ ესე იქნებოდა. როცა ჩვენი ისა 82-ია მოკლეს საზღვარზე, მესაც არ არის ის პიროვნება და უფრო მეტი ახალისებულია. ამაზე როცა თვალს ხუჭავს ჩვენი ხელისუფლება, ხო, ის უფრო მეტად გააკეთებს, აი როგორი ის არის, ესე რუსეთი არის ქარავნის იმაში, რა ქვია, მდგომარეობაში, ჩვენ კიდევ ვიხეთებით, ესე არ არის. ცოტა ისეთი ის არის, ხა მე ბატონ რევაზთან მინდა ასეთი შეკითხვა დავსვა, ესეთი შეკითხვა, რომ ბატონ რევაზ, როცა აი ესეთი ის ხდება, რა ქვია და პრემიერ-მინისტრი არ აკეთებს განცხადებას საგარეო საქმეთა მინისტრის რანგი ცოტა დაბალი ჩინოვნიკი აკეთებს ამაზე განცხადებას. მე ბატონ ვიქტორ დოლიძე აკეთებს ისეთნაირ განცხადებას კიდე რომ მისი რა აზრი უდევს ბატონ ვიქტორს კიდე მე არ ვიცი მაგის გამონათქვამში. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატო არის გაჩვენებული პრემიერ-მინისტრი? გასაგებია, მადლობა, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. სხვათა შორის, რა თქმა უნდა, ბატონი რევაზი გააკეთებს კომენტარს, მაგრამ მეც მინდა ვთქვა, რომ პრემიერ-მინისტრი არ არის გაჩვენებული და ძალიან მწვავე განცხადებაც მოვისმინეთ სწორედ ამ დღეებში პრემიერ-მინისტრისა და ალბათ ბატონი რევაზი ამასაც აღნიშნავს თავის კომენტარში. გისმენთ ბატონო თქვენ? ხო, აი რადიო მსმენელს თუ არ ვცდები, საუბარი ქონდა ჰერბერ ზალბერის განცხადებაზე, რომელმაც მიულოცა, ასე ვთქვათ, ოსეთის, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის პრეზიდენტს გაპრეზიდენტება, რასაც მოყვა საკმაოდ მწვავე რეაქცია საქართველოში, ვერ ვიტყოდი რომ ეს არ იყო მწვავე რეაქცია, მაგალითად ევროკავშირის მისიის წარმომადგენელი, რომელიც არ არის პირდაპირ შეხებაში, ვთქვათ, ჰერბერ ზალბერთან, იგი ჟენევის მოლაპარაკებებზე უფრო ჩართული და ევროკავშირის, ასე ვთქვათ, ჩეველს წარმოადგენს სამხრეთ კავკასიაში უსაფრთხოების საკითხებში, ის დაიბარეს საგარეო საქმეთა სამინისტროში და მოსთხოვეს მას, ვთქვათ, ახსნა განმარტებები, ხომ არ შეცვლილა, ასე ვთქვათ, რამე და ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ ევროკავშირი იცვლის პოლიტიკას ამ რეგიონებთან დაკავშირებით, რაც სასაკვირველია დაადასტურა კიდეც, რომ არანაირი ცვლილება არ არის და მოგვიანებით ყველაფერი, ასე ვთქვათ, მიაწერეს ზალბერის ინდივიდუალურ, ასე ვთქვათ, შეცდომას. ხო, რაც შეეხება პრემიერის განცხადებას, რომელიც ამდენიმე თორსტებ გუშინ გავრცელდა, უკავშირდებოდა რუსეთის წარმომადგენლის რეპლიკას, რომ ისინი, ასე ვთქვათ, ხელს არ შეუშლიან საქართველოს და უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანებას, მაგრამ აქტიურად შეეწინააღმდეგებიან მათ ნატოში შესვლას, რასაც ხშირად ვისმენთ ხოლმე, ასე ვთქვათ, მრავალი წლის განმავლობაში, რასაც ასე ვთქვათ, მწვავე რეაქცია ჰქონდა პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილს და მან ისიც განაცხადა, რომ უკვე დროა საქართველოს ასე ვთქვათ პოსტს არ მოვიხსენიოთო. საუბარი იყო პოსტსაბჭოთა, ასე ვთქვათ, რესპუბლიკაზე. ასე რომ გასაგებია, რომ მოსახლეობაში არის, ასე ვთქვათ, მოლოდინი, რომ საქართველოს შეიძლება უფრო აქტიური პოლიტიკა გაატაროს, უფრო, ასე ვთქვათ, მეტი ილაპარაკოს აი ამ ოკუპაციაზე, თუმცა რამდენად შედეგის მომცემი იქნება ეს რეალურ პოლიტიკაში, ეს უკვე სხვა საკითხია და იმასაც ვერ ვიტყვით, რომ ასე ვთქვათ, გარკვეული აქტიურობა აკლია ხელისუფლებას ამ მიმართულებით. კი ბატონო, და რაც შეეხება უშუალოდ კულახმეტოვის დანიშვნასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა საგარეო საქმეთა მინისტრმა, როგორც ჩვენოსმა აღნიშნა ევროინტეგრაციის მინისტრმა, კი ბატონო, კალბატონ ქეთონ ციხელაშვილმაც გააკეთა განცხადება, ასე რომ მთავრობა ნამდვილად არ ყოფილა პასიური ამ შემთხვევაში და სხვა პრინციპში ამ რა ინსტრუმენტი არსებობს და რითი შეიძლება დაუპირისპირდე ამ ქმედებას, გარდა მართლა ასეთი
მამაღალი განცხადებებისა, პოზიციის კიდევ ერთხელ გამოჩენისა, რაც შეეხება ნატოსთან ჩვენს ურთიერთობას, ამაზე კიდევ იქნება გადაცემაში მსჯელობა, მით უმეტეს რომ ძალიან კარგად იციან ჩვენმა მსმენელებმა და ჩვენს გამოშვებამ და საინფორმაციო ჩვენს გადაცემამ და საინფორმაციო გამოშვებასაც ალბათ უსმინეთ ჩვენო ძვირფასო რადიო მსმენელებო, სადაც სწორედ ნატოს საგაზაფხულო საპარლამენტო ასამბლეის საგაზაფხულო სესიაზე იყო საუბარი, რომელიც თბილისში გაიმართა და ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. თავისთავად 3 დღის განმავლობაში ევროპარლამენტარები ნატოს ასამბლეის წარმომადგენლები სწორედ თბილისში იყვნენ შეკრებილი და ძალიან ბევრ სერიოზულ საკითხზე სწორედ აქ გაიმართა მსჯელობა. დღეს მიიღეს დეკლარაციას და ამ დეკლარაციის სრული ტექსტის თქვენთვის ცნობილი იქნება. მხარდაჭერა საქართველოს მიმართ გრძელდება, საქართველოს ინტეგრაცია ნატოში გრძელდება ეს პროცესი. შეიძლება ბევრ ჩვენს მსმენელს მიაჩნია რომ ძალიან გაეწელა, ძალიან გაზრდა ეს პროცესი, მაგრამ ბატონ რევაზ შეუძლია ძალიან ბევრი მაგალითი მოგვიტანოს სხვა ქვეყნების, სხვაგან რამდენ ხანს და როგორ გრძელდებოდა. ასე რომ ბადას ამ შემთხვევაში არ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, თავარი პოზიცია, დამოკიდებულება არის შეუქცევადი როგორც იტყვიან და ასე რომ ჩვენი მსმენელის რაღაც ერთგვარი კრიტიკული დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, მას შეიძლება კონდეს ასეთი აზრი, მაგრამ ალბათ შეიძლება ბევრისთვის არ იყოს ეს გასაზიარებელი, გასათვალისწინებელი. მსმენელი გველოდება, ტელეფონი გაითიშა, მესმოდა ახლა ზუმერისმა. გავაგრძელოთ საუბარი, თუნდაც ისევ ალბათ კულახმეტოვის თემა რომ ამოიწუროს ბატონ რევაზ, ალბათ ისიც ერთგვარად დასაფიქრებელია, რომ იმასაც აღნიშნავენ დამკვირვებლები, რომ აი გენერალი, რომელიც ამ საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობდა და მართლა წლების განმავლობაში ამ რეგიონში იყო ჩართული ყველა პროცესში, შემდეგ უცებ გადაყავთ დიპლომატიურ საგარეო საქმეთა სამინისტროში იყო მრჩევლის თანამდებობაზე. კი, და ესეც რაღაც ცოტა უცნაურად მოეჩვენა ბევრ დამკვირვებელს, როგორც წესი, თუ წარმატებული გენერალია, უნდა სამხედრო კარიერა გაეგრძელებინა, ხო? ან შეიძლება თავიდანვე ეს იყო გათვლილი, რომ იქ იმიტომ გადაიყვანოს, რომ მე როგორც დიპლომატიისე გამოეგზავნოთ კვლავ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ხო? მამატის ამას ვიდრე ამას კომენტარს ვიდრე გააკეთებთ, მსმენელია ხაზი, ჯერ მისი კითხვას მოვისმინოთ. ალო, გისმენთ? ალო? დიახ, გისმენთ. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით, ბატონო გოგი, მივესალმებით თქვენ სტუმარს. ბატონო გოგი, ჩემი შეკითხვა შეეფერება თქვენი გადაცემის დღევანდელ ფორმატს, მაგრამ ძალიან ერთი თხოვნა მაქვს. თუ შეიძლება შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებები რომ არსებობს, აი კონკრეტულად ელიტ ელექტრონიკსი, ტექნიკასთან დაკავშირებით. მაგისი ხელმძღვანელი თუ შეიძლება რომ მოვიცნოთ, ძალიან ბევრი პრეტენზიები არის ამ ტექნიკასთან დაკავშირებით. მე პირადად საერთო მანქანა მაქვს ახალი შეძენილი და საჩიოს ვაპირებ შეტანას და მაინტერესებს ესე იგი პასუხი გაქვთ რაღაც შეკითხვებზე. კარგი, გასაგებია, დიდი მადლობა. მართლა ვზანებთ რომ ეს ჩვენს დღევანდელ გადაცემას, ჩვენს თემატიკას არ ეხება, იმასაც შევახსენებ მაშინ ჩვენს მსმენელს, ბატონო, თქვენის ნებართვით, რომ ჩვენს ეთერში, რადიოს ეთერში, საზოგადოებრივ რადიოს ეთერში, ჩემი კოლეგა იადანელია იურიდიულ კონსულტაციას უძღვება, მოგეხსენებათ ალბათ ამ გადაცემასაც უსმენთ ხოლმე თქვენ აქტიურად, შეგიძლიათ იას გადაცემაში მოისმინოთ კომენტარები და დარეკოთ, აუცილებლად მიიღებთ ძალიან კომპეტენტურ პასუხს. მეც თქვენის ნებართვით, რა თქმა უნდა, იას გადავცემ ამის თაობაზე, ალბათ სასურველი იქნება სწორედ იმ გადაცემაში მოხდეს ამ თემაზე რაღაც გარკვეული თქვენი ინფორმირება და კომენტარიცაც მოისმენთ, როგორც გითხარით, ძალიან კომპეტენტურს. გავაგრძელოთ საუბარი კულახმეტოვთან დაკავშირებით. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, კულახმეტოვის დიპლომატებას, ასე ვთქვათ, პოზიციის სტატუსის ცვლილებას, მის სამხედროებიდან დიპლომატიამდე გადასვლას. მე მგონი, ალბათ რადიო მსმენელსაც მოიხსენება, რომ რუსეთში, ასე ვთქვათ, სამხედრო ან გენერალიტეტი უფრო მაღლა დგას, ასე ვთქვათ, ვიდრე დიპლომატიური კორპუსი. ანუ დაქვეითება იყო ეს. ხო, შეიძლება აღვიქვათ ერთგვარ დაქვეითებადაც. ეს შეიძლება გარკვეულწილად უკავშირდება, სავარაუდოდ უკავშირდება 2008 წლის აგვისტოს ომს და რუსული ჯარების იქ, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე მოქმედებებს. შეიძლება, ასე ვთქვათ, შიდა დაპირისპირების პერიოდში კულახმეტოვის, ასე ვთქვათ, ქმედებები ის ამით წარმატებულად არ იქნა მიჩნეული და ამიტომაც იგი, ასე ვთქვათ, ჩამოაშორეს სამხედრო საქმეს და გადაიყვანეს რანგით შედარებით, ასე ვთქვათ, დაბალ სფეროში, რაც დიპლომატიური სფერო ეწოდება.
თუმცა ასე ვთქვათ ბოლომდეც ბილადროდ ასე ვთქვათ ბოლომდე არც გაწირეს და ასე ვთქვათ სამსახური დაუტოვეს და შემდეგ უკვე დააბრუნეს ასე ვთქვათ მისთვის ცნობილ რეგიონში სადაც იგი ადრე სხვა უკვე სტატუსით მსახურობდა ასე ვთქვათ ეს ალბათ უფრო შიდა დაპირისპირების საკითხს უკავშირდება შიდა რუსეთში და პოლიტიკური გარჩევების ამბავს და სწორედ ამიტომაც მოხდა კულახმეტოვის ასე ვთქვათ პოზიციის და სტატუსის ცვლილება. მადლობა ბატონებო, მსმენელი გველოდება, მოვისმენოთ მისი კითხვა. ალო გისმენთ? ალო? ალო? დიახ, ეთერში ხართ გისმენთ. გამარჯობა ბატონო გოგო. გაგიმარჯობთ. თქვენ სტუმარს მივესალმები. მოგესალმებით. შეკითხვა მაქვს ესეთი. უბრალოდ მართლა მაინტერესებს, როგორც მოქალაქეს. აი თქვენ ნატოს წევრი გავხდით. რუსეთი იურიდიულად ვალდებულია, რომ დაცმოს ის ტერიტორიები, რაც დაკავებულია, ვთქვათ, აფხაზეთში და სამაჩაბლო, აი რამდენად აქვს ფლობის უფლება, აი ამ კუთხით ვკითხულობ. გასაგებია, შეკითხვა, დიდი მადლობა. ბატონ რევაზი გიპასუხოთ, მაგრამ მოდით ვიდრე ბატონ რევაზი გიპასუხოთ, მე შემიძლია ამაზე კომენტარი იმ თვალსაზრისით, რომ რუსეთს ახლაც არ აქვს ამის უფლება, რომ იქ სამხედრო ასეთი ბაზები აქვს შექმნილი, მას აქვს ვალდებულება სწორედ იმ ხელშეკრულებაზე ხელმოწერით სარკოზის ცნობილი ეს დოკუმენტი ყველა მისი ჩვენ ძირფასო რადიოს ამ დოკუმენტის მიხედვით მას ვალდებულება აქვს, რომ დიდი ხნის გაყვანილი უნდა ყავდეს იქიდან ის თავისი სამხედრო ძალები. ასე რომ ნატოში გაწევრიანება კი არა, მანამდეც არ მისი ყოფნა არის არაკანონიერი. ხო, ასე ვთქვათ, რადიოსმენელს რო გავაგებინოთ უკეთ, ასე ვთქვათ, ნატოში გაწევრიანება არ ნიშნავს იმას, რომ რუსეთი ავტომატურად დატოვებს ამ ოკუპირებულ ტერიტორიებს და გაიყვანს იქიდან სამხედრო ბაზებს, ეს პირიქით, ასე ვთქვათ, შეიძლება უკუ რეაქციაც კი იყოს საქართველოს ნატოში გაწევრიანება სხვა უფრო ფუნქცია აქვს, თუ ერთგვარი უსაფრთხოების ქოლგა საქართველოსთვის, რომელსაც დაიცვას იგი მისი უსაფრთხოება და სუვერენიტეტი, ხოლო ხშირად საუბრობენ მაგალითად საქართველოსში თვითონ ქართული, ასე ვთქვათ, ქართული ექსპერტებიც, ასევე ხელისუფლების წარმომადგენლებიც ნატოში გაწევრიანების დროს ხშირად ახსენებენ გერმანიის მაგალითს, რომელიც 1955 წელს შევიდა ნატოში და შევიდა მხოლოდ მისი, ასე ვთქვათ, დასავლეთი ნაწილის ფედერაციული რესპუბლიკა და მოგვიანებით, როდესაც გერმანია გააერთიანდა, 90 წელს მას შეუერთდა, ასე ვთქვათ, დემოკრატიული რესპუბლიკას და საქართველოს ხშირად საუბრობენ, რომ სწორედ გერმანული მოდელი იქნება, ასე ვთქვათ, ნატოში საქართველოს ინტეგრაციის მოდელი, ანუ შევა ჯერ, ასე ვთქვათ, საქართველოს მიერ კონტროლებადი ტერიტორია ნატოში, ხოლო მოგვიანებით, როდესაც ამის დრო დადგება, საქართველოს შემოუერთდება, ასე ვთქვათ, მისი დაკარგული ტერიტორიებიც. თუ ეს მანამდე არ მოხდა ნატოში გაწევრიანება. გველოდება მსმენელი კიდევ ბატონ რევაზ. ალო გისმენთ? დიახ, მოგესალმებით. ახლა რუსეთის ფაქტორი არის განუსაზღვრელი, იმიტომ რომ როგორი სანქციების არ დაუწესეს, ის მაინც თავისას არ იშლის. რაც შეიძლება გადმოწია და თუ კიდევ საფრთხე არის თუ არა აცილებული. ჩვენ ვერ შევებრძოლებით, ჩვენ არ გვაქვს ესეთი რესურსი, რომ რუსეთს მოვერიოთ სამხედრო ძალით. და არც ჩანს. მე მაინტერესებს თქვენი აზრით. მიუხედავად რომ ის არის მტერი, ჩვენი დიალოგი განა ისეთი ფორმატით, არამედ უშუალოდ საჭირო თვლით თუ არა, რომ მოსკოვთან შედგეს ჩავიდეს ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენელი, როგორც ძველად საქართველოში ჩადიოდნენ შახთან თუ ვინ იყო ისინი და აი თქვენ თუ ბევრი ყავდა დამპყრობელი, კი მართლა ვძანებთ, კი ბატონო. და თუ თვლით საჭიროდ რომ ბოლოს ჩავიდეს იქ ხელისუფლების წარმომადგენელი და გაირკვეს და შედგეს დიალოგი. აი ეს მაინტერესებს. გასაგებია, დიდი მადლობა. ანუ ესე იგი დიპლომატიური ურთიერთობის გაღრმავების ამ ეტაპზე საერთოდ აღდგენაზე საუბარიდან არ გვაქვს ჩვენ რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობები, როგორც ასეთი. ეს წინა კითხვის საუბრისას მე ვახსენე გერმანიის მოდელი, კიდევ ერთი მოდელია რუსეთთან ურთიერთობის, რომელსაც თვითონ რუსი ექსპერტები თვლიან, რომ შეიძლება მისადაგებული იყოს საქართველოს და რუსეთ-იაპონიის ურთიერთობის მოდელი, როგორც ვთქვათ, მსმენელისთვის შეიძლება ნაკლებად ცნობილი იყოს, რუსეთს აქვს დაკავებული კურილის 4 კუნძული, რომელსაც იაპონია მიიჩნევს თავის ტერიტორიად
და მიუხედავად ამისა, რუსეთსა და იაპონიას შორის არსებობს 10 წლეულები ამაზე დავა, კი. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. და მიუხედავად ამისა, რუსეთს და იაპონიას შორის არსებობს დიპლომატიური ურთიერთობები და მათი პრეზიდენტებიც ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად დიდი სიხშირით ხვდებიან. ასე ვთქვათ, რუსი ექსპერტები ხშირად საუბრობენ, რომ შეიძლება საქართველოს რუსეთის ურთიერთობებიც ასე წავიდეს, ანუ საქართველო არ აღიარებს არასდროს ამ ტერიტორიების ოკუპაციას, თუმცა რაღაც დროის გავლის შემდეგ აღდგებაო დიპლომატიური ურთიერთობები რუსეთთან და ასე ვთქვათ, იქნება თანამშრომლობა სხვა სფეროებშიც, რომელშიც თანამშრომლობა ახალ რეალურად მიმდინარეობს, მაგალითად სავაჭრო ეკონომიკურ ჰუმანიტარულ თუ სატრანსპორტო სფეროებში გარკვეული მოლაპარაკებები არსებობს, გარკვეული შედეგებიც ენერგეტიკის კი ბატონო არის, რა თქმა უნდა, თანამშრომლობა არის. და სხვათა შორის რაც თქვენ ახლა ბრძანეთ, ბატონო რევაზ, აქ შეიძლება ფინეთის მაგალითიც მოგვეტანა, ფინლანდიზაციის რამდენი რამხელა ტერიტორია აქვს რუსეთს ფინეთისთვის წარსმეული, მოდით ასე ვთქვათ, პირდაპირ და ურთიერთობა არსებობს. მსმენელი გველდება მოვისმენთ კითხვა. ალო გისმენთ? მოგესალმებით, მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ გერმანია რომ გაერთიანდა აი არავით არის მოლაპარაკებები და ისინი არ ყოფილა ისეთი თვითონ ხალხმა აქტიურა გაანგრიეს ეს ბერლინის კედელი და შეერთდა ორი გერმანია ერთმანეთთან ეს ჩემი გამოცდილებიდან ძალიან კარგად მახსოვს და დღეს ჩვენი ხალხი აქტიურობს თუ არა აი აქ რომ ეს ღობე მართლმხარდები მოდის და დიალოგი შეიძლება რუსეთთან საერთოდ ამაზე ვილაპარაკოთ დიალოგი რუსეთთან არ შეიძლება ჩვენი ხალხი აქტიურობს თუ არა ამ საკითხზე რომ აი ეს მართლმხარდები გადაიწიოს იქ და ჩვენი ტერიტორია გქონდეს ჩვენ. გასაგებია, დიდი მადლობა ზარისთვის. ვიდრე გიპასუხებთ ბატონ რევაზი, მე მათ საყურადღებოდ ვინც გვიან ჩაგვერთ, უნდა გამოვაცხადო, რომ ახლა ღია სტუდია, ღია ეთერში საზოგადოებრივ რადიოს უსმენთ FM 102 და 4 ტალღაზე და ბატონი რევაზ ქოიავა, ჩვენი სტუდიის სტუმარი, გახლავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ანალიტიკოსი, პოლიტიკურ მეცნიერებათა მაგისტრი. საუბრობთ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობაზე და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი შეხსენება, ჩვენ ვართ ახლა ღია ეთერში, მაგრამ გადაცემის განმეორებით მოსმენის სურვილით თუ გექნებათ, უნდა შეხვიდეთ ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართია რადიო 1.g, რადიო 1.g, გადაცემა ღია სტუდია, შეგიძლიათ განმეორებით მოისმინოთ. ბატონო რევაზ, თუ შეიძლება უპასუხოთ ჩვენს მსმენელს, რომელიც წუთის წინ ერთი მსმენელის მიერ დასმული მოსაზრების მოსაზრების სრულად საწინააღმდეგოდი. არ შეიძლება რუსეთთან დიალოგიო ძალიან კატეგორიულად ბრძანებს კალბატონი. ხო, მე ასე ვთქვათ, ვერ დავითანხმებოდი მის განცხადებას. ჩვენ და აღვიქოთ, რომ რუსეთი არის მოცემულობა, რომელიც გვაქვს და ის არის ისეთი, როგორიც არის. და მისი, ასე ვთქვათ, შეცვლა უახლოეს მომავალში შიდა ცვლილებების შედეგად არ განიხილება და არც არის მოსალოდნელი, ამისათვის ჩვენ ურთიერთობა გვიწევს და მოგვიწევს, ასე ვთქვათ, უახლოეს და საშუალო დენ მომავალში, სწორედ ასეთ ქვეყანასთან. ხოლო რაც შეეხება საქართველოს მოსახლეობის აქტიურობას, ასე ვთქვათ, უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოს მოსახლეობისთვის ამ თემამ ამაში დავითანხმებოდი, ასე ვთქვათ, რადიოსმენელს, რომ აქტუალობა გარკვეულწილად დაკარგა, რადგანაც თუ გადავხედავთ ბოლოდროინელ გამოკითხვებს და შევადარებთ მას, ასე ვთქვათ, 90-იან წლებში ან ადრეულ 2000-იან წლებში ჩატარებულ გამოკითხვებს, მაშინ კონფლიქტური რეგიონების პრობლემა ყოველთვის პირველ ადგილზე იყო ხოლმე მოსახლეობისთვის. ეხლა მან გადაიწია უკვე მე-4, მე-5 ადგილებს იკავებს ბოლო გამოკითხვებში. ასე ვთქვათ, მოსახლეობასაც შეიძლება ითქვას, რომ ამ ეტაპზე ჩამოუყალიბდა, ესე ვთქვათ, რწმენა, რომ კონფლიქტების უმოკლეს ვადაში მოგვარება ცოტა, ასე ვთქვათ, კონფლიქტების მოგვარება რთული პროცესია, მას ხანგრძლივ დროს დაიკავებს და ამიტომაც მას იგი ხელისუფლებას, ასე ვთქვათ, ხოვს უფრო ხელშესახები მისთვის, მისი პირადი ცხოვრებისთვის და უფრო, ასე ვთქვათ, ახლოვადიან პერსპექტივაში გადასაჭრელი პრობლემების მოგვარებას, როგორიცაა სოციალური პრობლემები, სიღარიბე, ასე ვთქვათ, უმუშევრობა და ასე შემდეგ. ამიტომაც გარკვეულწილად ამან, ასე ვთქვათ, აქტუალობა დაკარგა. თან გერმანიის მოდელისგან განსხვავებით აუცილებელი აღინიშნოს, რომ გერმანიაში ეთნოპოლიტიკური კონფლიქტი არ ყოფილა. ასე ვთქვათ, გერმანიაში ორივე ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები იყვნენ, ორივე გერმანელები იყვნენ, იდეოლოგიურ კონფლიქტთან ჰქონდა სახე და საქართველოში კონფლიქტების მოგვარება მხოლოდ მე ასე ვთქვათ, ქართულ-რუსულ ურთიერთობებს არ უკავშირდება, ჩვენ ასევე კონფლიქტი მოსაგვარებელი გვექნება ოსებთან და აფხაზებთანაც. რომელთან კონფლიქტის მოსაგვარებლადაც უნდა იმუშაოს, ვთქვათ, სახელმწიფოში სამართლის სტრუქტურებმა და
სხვა ასე ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციებმაც, რომელსაც გარკვეული ფორმატები, დიალოგის ფორმატები გააჩნია ამ რეგიონების წარმომადგენლებთან. სხვათა მე დამატებით ისმინდა უთხრა კიდე ჩვენს მსმენელს, რომ 45 წლის განმავლობაში, 45 წლის ზუსტად განმავლობაში დაკარგული ქონდა ეს კონტროლი დასავლეთ გერმანიას, აღმოსავლეთ გერმანიაზე და ის რაც ჩვენ მოსმენელობ ძალიან თითქოს ადამიანებმა მოქალაქეებმა დაანგრიეს ეს კედელი და 45 წლის განმავლობაში ეს აქტივობა რატომ არ განხორციელდა სხვა დროს, რატომ 90 წელს? არ არის ასე რომ ხელსაყრელი გეოპოლიტიკური გარემოს შექმნაც აუცილებელია. როდესაც უკვე გადაწყვეტილება იყო მიღებული გაერთიანებაზე, ამის შემდეგ გამოვიდა ეს მოსახლეობა და ეს იყო ფაქტობრივად ეს მოსახლეობის მიერ კედლის გრევა იყო სიმბოლური და რა თქმა უნდა გამოხატულება სურვილის მოსახლეობის ამ გაერთიანებისადმი, მაგრამ ამას ვერ გააკეთებდნენ ვერც 1970 წელს, ვერც 1980 წელს, ვერც 1960 წელს, 1990 წელს გააკეთდა ეს და მოსახლეობას ნუ მივაწერთ ამას, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენი მოსახლეობაა პასიური და ჩვენ არ გვინდა და ჩვენი დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება და უპირველეს ყოვლისა აბსოლუტურად ალბათ ძალიან ბევრი თქვენგანი და იმედი მაქვს ბატონი რევაზის ამ მოსაზრებას იზიარებს, რომ ჩვენ იმ ადამიანების დაბრუნება უფრო გვინდა, ვინც იქ ცხოვრობენ, ჩვენი თანამემამულეები, ოსები, აფხაზები, მათი დაბრუნება უფრო მეტად გვინდა და მათთან ურთიერთობების, ძველებური ურთიერთობების აღდგენა, ვიდრე რაღაც მიწის ნაჭერი და ეს ამაზე არ არის საუბარი, უფრო მეტად არის საუბარი სწორედ ამ ურთიერთობების ადამიანური ურთიერთობების აღდგენაზე და ამ დაბრუნებას. ეს დიპლომატიის გარეშე, რა თქმა უნდა, არ მიიღწევა და ის რომ რუსებთან არ უნდა ვილაპარაკოთ, ძალიან ბევრი ამ მოსაზრებას არ იზიარებს. რა თქმა უნდა, ამ ქალბატონს აქვს უფლება რომ ასე ფიქრობდეს. ბატონ რევაზ, ესე იგი რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებზე, როდესაც საუბრობთ, ჩვენმა მსმენელმა, რა თქმა უნდა, ისიც სწორი აქცენტები გააკეთა, თხოზორიას მკვლელი, რომ არ არის დაჟილი და ის განცხადებები თქვენ ამაზე კომენტარი გააკეთეთ, ასევე კულახმეტოვის დანიშნამდე ლუშკოვის ვიზიტი იყო, ის ღამის მგლები და რაღაც რუსეთთან პატარ-პატარა ასეთი პროვოკაციები ყოველთვის ხდება ხოლმე და ამ კულახმეტოვის დანიშნვა ერთგვარად დააგვირგვინა ეს. ასეთი ურთიერთობა და ასეთი პროვოკაციები ალბათ კლავაც გაგრძელდება. ჩვენ როგორ რა უნდა ვაკეთოთ და როგორ უნდა ვიყოთ ამისთვის მზად, როგორც მოსახლეობა, ასე ხელისუფლება, თქვენი მოსაზრება როგორია ბატონო? ხო, რა თქმა უნდა, პროვოკაციები გაგრძელდება. მარტივად რა ვიღოთ ბორდერიზაციის პროცესია პირველი, ასე ვთქვათ, პროვოკაცია, რადგანაც თუ დავაკვირდებით, რუსეთი ასე ვთქვათ, მაშინ იწყებს სწორედ ამ ავტოხლართების გავლენას, როდესაც ვთქვათ, რაღაც მნიშვნელოვანი ცვლილება ხდება საქართველოს ევროატლანტიკური მიმართულებით. და რა თქმა უნდა, ის მას იყენებს ამ ინსტრუმენტად, რომ იმ მომენტში, ასე ვთქვათ, გაავლოს ეს ავტოხლართი და მიიქციოს ყურადღება, როდესაც ქვეყანაში ასე ვთქვათ, სხვა წინსვლა სხვა საკითხებთან დაკავშირებით ყველასთვის გასაგებია, რომ დიდი რთული პროცესი არ არის ეს ვთქვათ, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის საზღვრის ფორმირება, თუმცა ის მას ასე ვთქვათ, პროვოკაციებისთვის იყენებს და ეს პროვოკაციები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გაგრძელდება სამომავლოდაც. ხო, თავარი არის, რომ საქართველოსთვის არ აყვეს ასე ვთქვათ ამ პროვოკაციებს და გაატაროს ის პოლიტიკა, რომელსაც იგი ატარებს ბოლო წლების განმავლობაში, კერძოდ ეს არის დასავლეთთან დაახლოება და რუსეთთან ეგრეთ წოდებული ნორმალიზაციის პოლიტიკა, რაც ნიშნავს, ასე ვთქვათ, გარკვეულ სფეროებში ურთიერთობას, თუმცა ეგრეთ წოდებული წითელი ხაზების არ გადაკვეთას, რაც საქართველოსთვის არის ეს ოკუპირებული ტერიტორიების სტატუსის საკითხი. ჩვენთვის ეს არის, ასე ვთქვათ, საქართველოს ტერიტორიის ნაწილი, რომელსაც თელმის ოფლიო თითქმის უჭერს ხარს ამ განცხადებას. და მიმართულებით როგორც ცნობილია, საქართველოს ხელისუფლება მუშაობს, აქტიურად მუშაობს პოლიტიკის მიმართულება, ასე ვთქვათ, წარმატებით დასრულდა, შეიძლება ითქვას პირველი ფაზა, ამჯერად შეიძლება ისიც ვთქვათ, რომ რუსეთიც უკვე აღარ აქცევს დიდ ყურადღებას ამას. ვიტყვი რომ რუსეთისთვის მნიშვნელოვანი იყო რომ აი ეს რეგიონები ეღიარებინათ სავარაუდოდ ასე ვთქვათ პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებს
სომხეთისგან იყო ალბათ სომხეთზე იყო ზეწოლა ბელორუსზე და ასე შემდეგ როდესაც მათ არ აღიარეს უკვე ასე ვთქვათ რუსეთის მცდელობებმაც დაკარგა ასე ვთქვათ რუსეთმაც დაკარგა სურვილი რომ მცდელობები განეხორციელებენ ამ მიმართულებით რადგანაც ეს მის უფრო მეტ მარგინალიზებასაც გამოიწვევდა რომ მოეხერხებინა ვთქვათ და ეღიარებინა რუსეთს და კიდევ სხვა ვთქვათ 10-მდე კუნძულოვან ან ესეც ძალზე ამ რეგიონებისგან ძალზე დაშორებულ ქვეყანას ეს პირიქით ესე ვთქვათ უარესადაც კი მოქმედებდა რუსეთის იმიჯზე შესაბამისად ჩვენმა დიპლომატიურმა კორპუსებმაც ასე ვთქვათ კარგად იმუშავა იმ მიმართულებით რომ არ აღიარების პოლიტიკა წარმატებით დასრულებული იყო რუსეთიც არ აქტიურობს ამ მიმართულებით და ნუ ეხ ბოლოს როგორც ყველას სახსოვს ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტის პროექტშიც კი ჩაიწერა რომ ეს ტერიტორიები ოკუპირებულია და საქართველოს სუვერენიტეტი უნდა იყოს დაცული და ის სახელმწიფოებიც კი რომლებიც თუ ოდესმე აღიარებენ ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს და აფხაზეთს ამერიკის მხრიდან სანქციების ქვეშ მოყვებიან. და ბატონო თქვენ როდესაც ბრძანებთ რომ რაღაც პერიოდი დასრულდა ეს რას ნიშნავს მომდევნო ეტაპი რა შეიძლება იყოს? ხო აი ბრძოლა არ აღიარების პოლიტიკისთვის ასე ვთქვათ შეიძლება ითქვას რომ ამ ეტაპზე ნუ ვერ ვიტყოდი რომ ბოლომდე დასრულებული მაგრამ ნუ აშკარად შენელებულია და არ წარმოადგენს აქტიურობას. ჩვენთვის ახლა უკვე პრობლემა არის არა ამ რეგიონების დამოუკიდებლობის საკითხი, არამედ ამ რეგიონების რუსიფიკაციის საკითხი მე ვიტყოდი, რადგანაც ნუ ცხადია რომ ახლო საშუალოვადიან მომავალშიც ამ რეგიონებს არავინ არ აღიარებს, თუმცა შეიძლება იქ ასე ვთქვათ მოხდეს მათი ასე ვთქვათ რუსიფიკაცია, ფეხი მოიკიდოს იქ რუსულმა ბიზნესწრებმა და ასე შემდეგ და ასე ვთქვათ მოსახლეობისგან გამოხდეს ამ რეგიონების დაცლა. თქვენ აღნიშნეთ რომ და სწორად აღნიშნეთ რომ ჩვენ პირველ რიგში ეს ხალხი გვყავს ასე ვთქვათ დასაბრუნებელი. ამიტომაც მთავარი პრობლემა არის ახლა ეს და ნუ რა შეუძლია საქართველოს ხელისუფლებას ამ მიმართულებით გააკეთოს არის გარკვეული ნაბიჯები გადადგას ასე ვთქვათ კონფლიქტური რეგიონების თავის მხარეს გადმოსაყვანად და რაღაც პროგრამები არსებობს მაგალითად ჯანდაცვის პროგრამა, როდესაც მათ შეუძლიათ უფასოდ იმკურნალონ საქართველოში ეს აღნიშნავდი რომ ეს წარმატებული პროგრამაა და არის კიდევ სხვა მიმართულებები, მათგან ერთ-ერთი სხვა შორის აბაშიძე კარასინის ერთ-ერთი ბოლო შეხვედრის დროსაც იყო განხილული სატრანსპორტო დერეფნებზე მაქვს საუბარი, რომ ასე ვთქვათ რუსეთ-საქართველოს შორის არსებულ სატრანსპორტო დერეფნებმა შეიძლება გაიაროს ამ ორ რეგიონზე, რაც ამ რეგიონების საქართველოსთან დაკავშირებისთვის დასაკავშირებლად აშკარად ვთქვათ დადებითი ნაბიჯი იქნებოდა. მაგრამ ამ პროცესში რაც ამ ტერიტორიებზე ვითარების გართულებას გულისხმობს ძალიან ესეთი საგანგაშოა გალიდან მიღებული ინფორმაცია რომ აიძულებენ იქ ჩვენს მოქალაქეებს აიღონ რუსული პასპორტი. სწორედ ამაზე მაქვს საუბარი. ენის ქართული ენის სწავლების შეზღუდვა ხდება მაგალითად გალში, სკოლებში ესეც შეიძლება დავამატოთ. ეს რა თქმა უნდა, ეს თქვა ძალზე დიდი პრობლემაა საქართველოსთვის, რადგანაც გალის რეგიონი იყო ქართული სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, დასაყრდენი, ბოლო დასაყრდენი შეიძლება ითქვას აფხაზეთში, რომელიც საშუალებას აძლევდა საქართველოს, რომ ჭიდრო ურთიერთობა შეინარჩუნებინა ამ რეგიონთან და ამ რეგიონის მოსახლეობასთან. გველოდება მსმენელი, ბატონ რევაზ. ალო გისმენთ? გამარჯობათ. გაგიმარჯობთ. აფხაზეთიდან გაიწვევთ კერძოდ სოხუმიდან ვარ მე მაქვს შეხება. დიახ. ეხლა ცოტა ცხოვრობ ზუგდიდში და მე მაქვს შეხება აფხაზეთთან. დიახ. ანუ საიდან წამოვიდა ეს შეხება? ეს ისე თუ ჩვენ დავწუნდით დროში რომ ორი გზა არის დაბრუნების, ერთი ომით ან ვაჭრობით. ომი გამორიცხულია რომ ვიომოთ რუსეთთან და ევროპა რო ამოგიდგას ეს უკვე ზედმეტია ომში. ერთი გზა არის მხოლოდ რეალური და ჭეშმარიტი ეს არის ფულის და ვაჭრობის ენაზე საუბარი სახალხო დიპლომატია თქვა ესე ჩვენობურად. დიახ. ესე იგი გავიდა დრო, ესე იგი 5 წლის წინ იყო თითქოს შეხება რაღაცა ვაჭრობის საკითხში, მაგრამ დღეს უკვე ბევრად უფრო თამამი ვარ, ესე მე შემიძლია პირადად ჩავიდე, აფხაზების დახმარებით იქ ვივაჭრო, რაღაცა შევისყიდო, აქეთ ჩოვლებრო მათი მანქანით აქეთ ჩამოვიდე. ასევე ჩვენ ზუგდიდში ქალაქში ვაჭრობენ, ჩოვლებროს მოდიან, შეკვეთებს აძლევენ, გიფსოკარტონები მიაქვთ, დასაცველები მიაქვთ, ჩოვლებროაც უკვე მისიებით ერთმანეთს ენდობიან, ისვამოსულები დაიწყეს დაბადების დღეებზე უკვე ერთად ჩამოსხდომა დავიწყეთ სუფრაზე, მაგრამ ეხლა ბოლოს სუფრას სადაც ჰქონდა და აფხაზები და
ქართული მეგრელები, ოსები ასე რომ ეძახიან თქვა დაყოფა რო აქვს, ამაზე საუბარი არ არის, გესმით? ყველამ ვიცით რომ აი იმ ზონას არ უნდა გადავწყვეტ იმ სუფრაზე, იმიტომ რომ ისინი არიდებენ თავს აი ამ თემაზე და ჩვენც ვარიდებ. ხოლო საუბრობთ როგორ უნდა წინ წავიდეთ ეკონომიურად, რა უნდა გავაკეთოთ, რა უნდა შევიძინოთ და ასე შემდეგ ადამიანურად. ამაზეა საუბარი და ამას თუ ხელს არ შეუშლიან და თუ ხელს შეგვიწყობენ, ეს იქნება ჩვენი დამბრუნებელი აფხაზეთში. გასაგებია, დიდი მადლობა, ძალიან სერიოზულ, ძალიან მნიშვნელოვან თემას შეეხეთ. ნამდვილად, ჩვენი მსმენელი ძალიან საინტერესო ინფორმაციას მოგვაწოდა და ეს ახალხო დიპლომატია, ეს ურთიერთობები, ეს მართლა იმედის ნაპერწკალი, რადგან ჩვენი მსმენელი საუბრობდა, ხო? ხო, დავეთანხმები, ასე ვთქვათ, არსებობს გარკვეული დიალოგის ფორმატები, სადაც ძირითადად საუბარი მიდის სწორედ აი ესე ვთქვათ სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებზე, იმ საერთო პრობლემებზე, რომელიც ვთქვათ აწუხებს საქართველოს და აფხაზეთის თუ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მოსახლეობას. იქ საუბარი არ მიდის ასე ვთქვათ სტატუსზე, ამ რეგიონების დამოუკიდებლობის აღიარებაზე თუ მათ საქართველოს შემადგენლობაში ყოფნაზე და ეს სწორედ ადამიანურ ურთიერთობებს, ასე ვთქვათ, ადამიანებს აახლოებს ერთმანეთთან, მათ შორის ურთიერთობების გაჩენას უწყობს ხელს, რაც დიდი ასე ვთქვათ ბენეფიტი და დიდი უპირატესობაა სამომავლოდ, როდესაც დრო დადგება ამ რეგიონების, ასე ვთქვათ, საქართველოს შემადგენლობაში შემოსვლისთვის, რადგანაც აუცილებელია რომ ჩვენ მანამდე უკვე გქონდეს ასე ვთქვათ გარკვეული წარმოდგენები შექმნილი ამ მოსახლეობასთან, დავანგრევთ ეს გარკვეული სტერეოტიპები, რომელიც არსებობს როგორც ორივე მხარეს და ასე ვთქვათ მოვემზადოთ აი იმ სამომავლო გაერთიანებისთვის. კი ბატონო, დრო გვეწურება დაახლოებით 3-4 წუთი გრჩება, მაგრამ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობა იმდენად მძიმე და სერიოზული საკითხია, რა თქმა უნდა, ამას ყველა თემას ვერ შევეხებით. რაიმე ისეთი მნიშვნელოვანი, რაც დღეს კითხვა არ დასმულა არც მენელების, არც ჩვენი მხრიდან, ბატონ რევაზ, რა მიგაჩნიათ? თქვენ რა აქცენტები უნდა გაკეთდეს კიდევ, როდესაც ამ ურთიერთობებზე საუბრობთ, რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებზე? ხო, რამოდენიმე, ასე ვთქვათ, მიმართულება არსებობს. რეალურად არსებობს ორი მოლაპარაკების ფორმატი, ერთი ეს შეინების დისკუსიები, სადაც უსაფრთხოების და კონფლიქტების საკითხებს ეხება. გარკვეული წარმატებები მანდაც არის მიღწეული და მეორე არის აბაშიძე კარასინის მოლაპარაკებები, რომელიც ცდილობს ახლა ეგრეთ ასე ვთქვათ გაფართოებას და მხოლოდ სატრანსპორტო და სავაჭრო საკითხებს არ შეეხოს. მაგალითად, ბოლო მოლაპარაკებებისას საუბარი შეეხო ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებული ქართველების გათავისუფლებასაც და 7 ქართველი გაათავისუფლეს. ამ 4-2 მკვლელის საკითხსაც შეეხნენ, ხო. ნუ ის ადამიანები ჯერ შინაპატიმრობაში იმყოფება და საქართველოს მოითხოვს მის ასე ვთქვათ დასჯას. თუმცა სავარაუდოდ ასე ვთქვათ, ეს საკითხი სავარაუდოდ კიდევ იქნება განხილვის თემა, როგორც აბაშიძე კარასინის მოლაპარაკებებზე, ასევე ჟენევის დისკუსიაში, თუმცა სავარაუდოდ წინსვლა ამ მიმართულებით ნაკლებად მოსალოდნელია. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა, რაც ქართულ, ასე ვთქვათ, რუსულ ურთიერთობებზე გავლენას ახდენს, ეს არის ასე ვთქვათ დასავლეთის დამოკიდებულება რუსეთთან და აღინიშნოს, რომ ასე ვთქვათ, ეს დაპირისპირების ხაზები, რაც გადის დასავლეთსა და რუსეთს შორის, ამჯერად უკვე საქართველოზე აღარ გადის, იგი სხვა რეგიონებზე გადაინაცვლა, ბალკანეთზე, სირიაზე, პოსტსაბჭოთა სივრცეში, ესაა უკრაინა. შესაბამისად, ეს საქართველოსთვის გარკვეულწილად საშუალებაც კი არის, რომ მან თავისი შიდა, ასე ვთქვათ, შიდა პოლიტიკა განავითაროს, თავისი ქვეყანა გააძლიეროს, ეკონომიკური მდგომარეობა გამოასწოროს და ასე ვთქვათ, ნაბიჯები გადადგას როგორც დასავლეთში ინტეგრაციისკენ, ასევე რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზაციისკენ, რასაც ხელს უწყობს ისიც, რომ აი ნორმალიზაციის პოლიტიკის ავტორი, ასე ვთქვათ, ქართული ოცნება საკონსტიტუციო უმრავლესობითაა მოსული და მას ეს საშუალებას აძლევს უფრო გაბედული ნაბიჯებიც კი გადადგას ამ მიმართულებით, თუმცა ჯერჯერობით ასე ვთქვათ, დიდი ინიციატივა არ გამოჩენილა რა მიმართულებით შეიძლება წავიდეს ურთიერთობები და სავარაუდოდ ეს პოლიტიკა გაგრძელდება სწორედ ესე მცირე ნაბიჯების გადადგმით გარკვეულ სფეროებში ურთიერთობებისკენ. შეიძლება ამას დაემატოს ასე ვთქვათ, უვიზო რეჟიმის საკითხი რუსეთთან, რომელიც დროდადრო გამოჩნდება ხოლმე და ხანდახან პუტინიც კი ახსენებს თავის მიმართვებში და პრესაშიც ხშირად ვრცელდება ამაზე ინფორმაცია, თუმცა ამ ეტაპზე ვიზების გაცემის გამარტივება მოხდა, მაგრამ დიდი ცვლილებები მოსალოდნელი არ არის, რადგან რუსეთი ამას უკავშირებს დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენას. ასე ვთქვათ, სანამ დიპლომატიური ურთიერთობები არ აღდგება, მანამდე უვიზო რეჟიმი რუსეთი საქართველოსთან არ შემოიღებს და იგი დარჩება ცალმხრივ უვიზო რეჟიმად, როგორც ჩვენთან რუსეთის მოქალაქეებს უვიზოდ შეუძლიათ შემოვიდნენ. სხვა ამ ეტაპზე ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ
ის ურთიერთობები, რომელიც ფორმირდა 2012-2016 წლის განმავლობაში, აგრძელებს თავის არსებობას და იგი სწორედ ამ გზით განვითარდება სავარაუდოდ უახლოესი რამდენიმე წლის განმავლობაში. და როგორც თქვენ ბრძანებთ, ფაქტი ეს არის, ნელ-ნელა ფართოვდება, ძალიან ნელ-ნელა, მაგრამ რაღაც წინსვლა ამ ურთიერთობებში ჩანს და ფორმატის გაფართოვება. კარასინ ნაბაშიძე ახსენეთ, რომ ნამდვილად იგრძნობა იქ, რომ ისეთ ვიწრო ფორმატში აღარ ხო, ეს არის მოსალოდნელიც იყო, რადგანაც ის მიზანი, რომელიც თავიდან დაისახა ამ ფორმატով შესრულებული იქნა, ასე ვთქვათ, ქართული პროდუქცია დააბრუნდა რუსულ ბაზარზე და ეხლა იგი საჭიროებს, ასე ვთქვათ, მოდიფიკაციას და უფრო ახალ დონეზე გადასვლას, რასაც რის ნიშნებსაც ჩვენ ნათლად ხედავთ. რაც შეეხება უვიზო მიმოსვლას, როგორც კი გახდა ნათელი, რომ საქართველოს იღებს და მიიღო უვიზო მიმოსვლა ევროპასთან, მაშინ კიდევ ერთხელ წამოვიდა წინადადება, ასე ვთქვათ. ზუსტად მეორე დღეს. ოღონდ როგორც თქვენ ბრძანეთ, მხოლოდ რაღაც დეკლარაციის და მხოლოდ განცხადების დონეზე და პრაქტიკულად საქმე არ არის დაძრული. არა და ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე ახლა ამჟამადაც იქ იმყოფება და მოდით ღიად და პირდაპირ თქვათ, აქ ოჯახებს ინახავენ ის ადამიანები და რა თანხა შემოდის, ეს დეტალურად ცნობილია. ხო, მათ ფულად გზავნილები მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს ქართულ ეკონომიკაში, ასე ვთქვათ. კარგი, დრო ამოგვეწურა, მადლობა მინდა მოგახსენოთ მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. შევახსენებ ახლა ჩვენს რადიო მსმენელებს, საზოგადოებრივი მაუწყებლის ანალიტიკოსი, პოლიტიკურ მეცნიერებათა მაგისტრი ბატონი რევაზ ქოიავა იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი და ბატონ რევაზთან ერთად უკვე მადლობა მინდა უთხრა ჩვენს მსმენელებს, რომლებიც როგორც ყოველთვის დღესაც ძალიან აქტიურად ჩაგვერთდნენ, ძალიან საინტერესო მოსაზრებებიც გაგვიზიარეს, ბევრი საინტერესო კითხვაც დასვეს, თუმცა როგორც ყოველთვის მე დღეს რა თქმა უნდა მათაც ისევ ვეთქვი მადლობას, ვინც ვერ დაგვირეკა, მაგრამ გვისმინა. ყველას დიდი მადლობა ჩვენს რადიო მსმენელებს. ნათია არველაძე, ლელა ვაშაკიძე, ინგა გურგენაძე და გიორგი ჩოკოშვილი მუშაობთ გადაცემაზე. გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით. ღია სტუდია თქვენთვის გაიღება უკვე ხვალ. სტუდია